მეგახლავართ ესე იგი ბეჟან ხორავა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. დიდი ხანია ვიკვლევ აფხაზეთისა და შავ ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროს ისტორიის საკითხებს. კონკრეტულად ჩერქეზების, აფხაზების ისტორიის საკითხებს. Დღეს წარმოგიდგენთ თემას შავ ზღვისპირა ჯიქების როლი კავკასიის უსაფრთხოების პოლიტიკაში. Რაც შეეხება ჯიქებს, ანტიკური ხანისა და შუა საუკუნეების შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროს მოსახლეობა ბერძნულ, რომაულ და ბიზანტიურ წყაროებში ცნობილი არის ზიხების, ხოლო მათი განსახლების ტერიტორია ზიხიას სახელწოდებით. Რაც შეეხება ქართული წყაროები, ამ ხარის მოსახლეობას და ქვეყან მათი განსახლების ტერიტორიას ჯიქების, ხოლო იმ ქვეყანას, სადაც ისინი ცხოვრობდნენ, ჯიქეთის სახელით იხსენიებენ. აქ აუცილებლად უნდა აღინიშნოს ერთი გარემოება, რომ სახელწოდებაში ჯიქები და ჯიქეთი მხოლოდ საკუთრივ ჯიქები და ჯიქეთი არ იხსენიება. Ქართულ წყაროებში ქართული წყარობი მხოლოდ ჯიქებსა და ჯიქეთს არ გულისხმობს, არამედ გულისხმობს მონათესავე თემებსაც, რომლებიც და ტომებს, რომლებიც იმ ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ. ესე იგი, ერთი ვიწრო გაგებით ჯიქები და ჯიქეთი საკუთრივ ჯიქებსა და ჯიქეთს აღნიშნავს, ხოლო მეორე ფართო გაგებით მონათესავე ეთნოტომობრივ ჯგუფებსა და მათი განსახლების არეალსაც. ასეთი ვითარება გვაქვს არამარტო ქართულ წყაროებთან მიმართებაში, არამედ ასეთივე ვითარება გვაქვს იმ უცხოურ წყაროებში, ბერძნულ, რომაული და ბიზანტიური წყაროები. აქედან გამომდინარე, როდესაც ქართული წყაროებს და ის უცხოური წყაროებიც საუბრობენ ჯიქებისა და ჯიქეთის შესახებ, რთული ხდება გამიჯვნა, როდის იხსენიებიან საკუთრივ ჯიქები და როდის აღნიშნავს ეს ტომთა ერთობლიობას. ახლა რაც შეეხება ჯიქები, ვინ არიან და როდიდან მკვიდრობენ შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე? Შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე ჯიქებს პირველად სტრაბონი იხსენიებს. მოიხსენება სტრაბონი ძველი წელთაღრიცხვის პირველი, ახალი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნის მოღვაწე არის და ის პირველად ასახელებს ჯიქებსა და ჯიქეთს. ის ფაქტი, რომ მანამდელი ავტორები, ესე იგი ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნის ავტორები, აქ არ იხსენიებენ ჯიქებს, მიანიშნებს იმაზე, რომ სწორედ პირველ საუკუნეში დამკვიდრდნენ ისინი შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე. ამასთანავე ამ ფაქტს კარგად ადასტურებს მაგალითად მეორე საუკუნის ავტორი, ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნის ავტორი არის ფლავიუს არიანე, რომელიც პირდაპირ აღნიშნავს, რომ იმ ტერიტორიაზე, სადაც წინა აქეიები და ჰენიოხები ცხოვრობდნენ, ახლა ცხოვრობენ ჯიქები. აქედან გამომდინარე, მეცნიერებაში, ისტორიულ მეცნიერებაში სავსებით სამართლიანად არის დამკვიდრებული აზრი, რომ ჯიქები ჩამოსახლებული არიან შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე. მაგრამ საიდან? ქართული წყარო ამ ფაქტსაც ნათელს ხფენს. მაგალითად, ქართულ წყაროში არის ასეთი ცნობა დაცული ჯიქების და მათი საცხოვრისის შესახებ. შემდგომად ჯამთა მრავალთა იოტნეს პაჭანიკნი და ჯიქნი თურქთაგან. პაჭანიკნი წარვიდეს დასავლით კერძო, ხოლო ჯიქნი დაემკვიდრნეს ბოლოსა აფხაზეთისასა. ახლა ერთი გარემოება არის საინტერესო, ეს ჩანართი არის ვახტანგ გორგასლის ცხოვრებაში. ჩანართი საკმაოდ გვიანდელია და ზუსტად არ შეესაბამება იმ პერიოდს, ჩვენ რომელზეც ვსაუბრობთ, მაგრამ აქ მაინც ასახულია ის ფაქტი, რომ ჯიქები საიდანღაც ჩამოსახლდნენ. თუმცა ქრონოლოგიური თვალსაზრისით დარღვეული არის ქრონოლოგიური პრინციპი ამ შემთხვევაში. რაც შეეხება თვითონ ჯიქეთი, სად იყო? აი, ეს წყარო ასევე განმარტავს, სად იყო ჯიქეთი. პაჭანიკეთი იყო ოფსეთის აწიახ, ოფსეთის მეზობლად და მუნვე იყო ჯიქეთი. ესე იგი, იმიერ კავკასიაზე არის საუბარი. იმიერ კავკასიის სტეპებში მომთაბარეობდნენ, იმიერ კავკასიის ველებზე მომთაბარეობდნენ
ვოლგიდან დონამდე ტერიტორიაზე აჭანიკები ერთხანს ოსებით სხვათაშორის და აი იმ ტერიტორიაზე სადღაც იმიერ კავკასიაში ცხოვრობდნენ აჭანიკებიც და ჯიქებიც. შემდგომი პერიოდის შესახებ რა შეიძლება ითქვას? მეორე საუკუნის ავტორი ვახსენეთ ჩვენ აქ ფლავიუს არიანე. ფლავიუს არიანე იყო რომაელი დიდმოხელე, რომელმაც 131 წელს საინსპექციო მოგზაურობა მოაწყო შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე. ტრაპიზონიდან გავიდა გემით, მოიარა რომის სამფლობელოები და აღწერს შავი ზღვის სანაპირო ზოლს, სად არის რომაული ციხესიმაგრეები, რომელი ტომები ცხოვრობენ ამ ტერიტორიაზე, რომელი ეთნიკური ჯგუფები, დინარეები და ასე შემდეგ, გეოგრაფიულ არეალს და ასე. Და აღნიშნავს იმის შესახებ, რომ ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე ტერიტორიას, დინარეებს ასახელებს, დინარე აქაიასთან ცხოვრობენ ზიხები, როგორც ძველი ბერძნები და რომაელები უწოდებდნენ. და სხვათაშორის ახსენებს ასეთ რაღაცასაც, რომ მათი მეფე არის სტახემსისი. სტახემპაკი, ქართული იმით გამოთქმით, ასე სტახემპაკი. მაგრამ საქმე იმაში არის, რომ მეფის სახელი ან სხვა ასეთი გეოგრაფიული ნომენკლატურა ბევრს არაფერს არ იძლევა ეთნიკური კუთვნილების გასარკვევად. მაგალითად, იგივე ფლავიუს არიანეს მიხედვით, ლაზების მეფე არის მალასა. სახელი ან დამახინჯებული, ან რომაული ენის, ლატინური ენის შესაბამისად არის გადაკეთებული. ასე რომ სტახემპაკი ბევრს არაფერს არ გვაძლევს ჯიქების ეთნიკური კუთვნილების გასაგებად. კიდევ ერთი გარემოება არის ფლავიუს არიანესთან საინტერესო. საქმე ის გახლავთ, რომ ის იხსენიებს შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე დასახლებულ პუნქტს, რომელსაც ძველ ლაზიკას უწოდებს. ძველი ლაზიკა. ისტორიოგრაფიაში მიჩნეულია, რომ ძველი ლაზიკა მდებარეობდა დღევანდელ ლიტუავზე ჩრდილო-დასავლეთით 40 კილომეტრზე. სოფელი არის დღეს იქ ნოვომიხაილოვსკაია. ნოვომიხაილოვსკაია, სადაც ზღვისპირა კონცხზე ციხესიმაგრის ნანგრევები არის შემორჩენილი. ესე იგი, ფლავიუს არიანე მეორე საუკუნეში ამ დასახლებულ პუნქტს ძველ ლაზიკას უწოდებს. მეხუთე საუკუნის ანონიმი ავტორი, რომელმაც რედაქტირება გაუკეთა ფლავიუს არიანეს ტექსტს, ამ დასახლებულ პუნქტს უკვე ნიკოფსიას უწოდებს. ნიკოფსიას უწოდებს მეორე საუკუნე და მეხუთე საუკუნე. რაც შეეხება ნიკოფსიას, საკმაოდ ცნობილი არის ეს დასახლებული პუნქტი და ციხესიმაგრე საქართველოს ისტორიაში. იმდენად რამდენადაც მოგეხსენებათ უკიდურესი ჩრდილო-დასავლეთის საზღვარი საქართველოს სახელმწიფოსი მე-11 საუკუნიდან მე-15 საუკუნის ჩათვლით სწორედ ნიკოფსიასთან გადიოდა. მაგრამ ამჯერად გვაინტერესებს კიდევ ერთი გარემოება. თქვით, რომ ძველი ლაზიკა, ფლავიუს არიანე იხსენებს მას. მაგრამ მეორე ავტორი, მეორე საუკუნისა, კლავდიოს პტოლემაიოსი ამ დასახლებულ პუნქტს უწოდებს ტაძოს. მეცნიერებაში მიღებულია არა მარტო ქართულ მეცნიერებს გულისხმობა, ყოველ შემთხვევაში ეს ამას პირველად ყურადღება მიაქცია გერმანელმა მეცნიერმა მიულერმა და აღნიშნა, რომ ეს ტაძოსი დამახინჯებული ლაზოსი უნდა იყოს. დამახინჯებული ლაზოსი უნდა იყოს. რითი არის ჩვენთვის ეს გარემოება საინტერესო? შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე შემთხვევით არ უნდა გაჩენილიყო ტაძოსი, იგივე ლაზოსი თუნდაც, ან ძველი ლაზიკა სახელი. მოგესალმებით, დასავლეთ საქართველოში ანტიკურ ხანაში არსებობდა სახელმწიფო ლაზიკა. იგივე ანტიკური ხანის მემატიანები, ბერძენ რომაელი მემატიანები აღნიშნავენ, რომ ლაზიკა ეს კოლხეთის სამეფო რომ იყო, იმ სამეფოს გაგრძელებას წარმოადგენს ლაზიკის სახელმწიფო. ლაზები ამ კოლხების მემკვიდრეები არიან. საქმე ის არის, რომ ქართული საისტორიო წყაროებით ძალიან საინტერესო ვითარებასთან გვაქვს საქმე. ქართული საისტორიო ტრადიციით, რომელიც ქართლის ცხოვრებაში საქართველოს ძველი და შუა საუკუნეების ისტორიის უმნიშვნელოვანეს წყაროში არის დაცული, აღნიშნულია ქართველთა საცხოვრისი,
anu dasavlen kartvelebis ase vtkvat an egrosis sampidro kartvelta ert-erti etnarkis egrosis sampidro moitsavda teritorias lihis kedidan dinare qubanis shesartavamde es istoriuli traditsia iqo romelits dafiksirebulia kartlis tsovrebashi nu safikrebelia და მიღებულია მეცნიერებაში რომ კოლხეთის სამეფო სწორედ ამ ტერიტორიას ყუბანამდე ტერიტორიას ყუბანის შესართავამდე ტერიტორიას მოიცავდა და თუ კოლხეთის სამეფო იმ ტერიტორიამდე ვრცელდებოდა შავიზღვისპირეთში საფიქრებელია რომ ლაზიკა და ლაზების ტომი ცხოვრობდა იმ შავიზღვის სამხრეთ აღმოსავლეთ სანაპიროზე და ფლავიუს არიანე როგორც მოგახსენებთ აღნიშნავს იმას რომ წინათ სადაც ცხოვრობდნენო აქეიები და ხენიოხები იქ ახლა ჯიკები მკვიდრობენო აქაიების ეთნიკური კუთვნილების შესახებ ძალიან რთული არის საუბარი მაგრამ ხენიოხების შესახებ გამოთქმულია მეცნიერებაში მოსაზრება და საბსედი რეალური მოსაზრება რომ ისინი კოლხური ერთ-ერთი კოლხური ტომი იყო შემდეგ უკვე ხენიოხების განსახლების ტერიტორიაზე ცხოვრობენ სანიგები თვითონ სახელწოდება სანიგი სფუძე არის სანი კი არის დაბოლოება ბერძნულ რომაულისათვის დამახასიათებელი შეულებრივი დაბოლოება და სანი ეს არის იგივე ზანები სანები იგივე ჭანები ესე იგი დასავლურ ქართული მოსახლეობა აქედან გამომდინარე სავსებით რეალურია ის მონაცემები რომელიც ფლავიუს არიანეს აქვს და მათი შეჯერება ქართულ საისტორიო წყაროებთან ქართული მეცნიერები მაგალითად სიმონ ჯანაშია კიდევაც აღნიშნავდა რომ შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე აფხაზებისა და სხვა ტომების განსახლებას წინ უსწრებდა ქართული მოსახლეობის არსებობა ლაზმეგრელებისა და ჭანების ლაზმეგრელებისა და სვანების სახით ლაზმეგრელებისა და სვანების სახით ამ ვითარების ამ ფაქტის დადასტურებასთან გვაქვს ამ ქართული და უცხოური წყაროების შეჯერების შესახე შეჯერების შედეგად საქმე ახლა აქ გეოგრაფიულ სახელწოდებებს შევეხეთ. საქმე ის გახლავთ, რომ ეს გეოგრაფიული სახელწოდებები არამარტო ანტიკური ხანის ავტორებთან გვაქვს დაფიქსირებული, რომელიც ქართულ სინამდვილეს შეესაბამება. არამედ 19 და 20 საუკუნეშიც ასეთივე ვითარება გვაქვს და ფაქტობრივად გასაკვირია იქ 19 საუკუნეში ფაქტობრივად ადგილობრივი მოსახლეობისაგან დაიცალა ეს მხარე და 20 საუკუნეში არის ასეთი ადირი მეცნიერი კასი მერეტუკოვი ადირი მეცნიერი მაიკოპელი მეცნიერი რომელმაც ადიღური ტოპონიმიკური მასალა შეაგროვა და გამოსცა ამ ტოპონიმიკური მასალების მიხედვით შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე დასტურდება ისეთი ტოპონიმები, რომელიც ადიღური ენის საფუძველზე არ იხსნება, მაგრამ ახსნას ექვემდებარება ქართული ენის საფუძველზე. მაგალითად, სოჩასთან, სოჩის სახელს, სოჩს ხმარობთ ჩვენ ტერმინს, მაგრამ მიღებულია მეცნიერებაში, რომ უფრო გამართლებული შეიძლება იყოს სოჩა სახელი და ეს რუსული სულაც არ არის. თქვათ მაინც სოჩი. Sochtan aris asti kedi, romelsac ecodeba sonchtkh. Ak pudze aris sonch da tkh aris kedi sakhelzodeba. Kedi titon tkh kets nishnavs. Sonch tkh არ იხსნება როგორც ვთქვით ადიღურ ენაზე და არც რუსული და არც სხვა ენების საფუძველზე მას ახსნა მოეძებნება ადიღურ ქართული ენების შეპირისპირების შედეგად ნიშნავს პირდაპირ სვანების ქედს სონჩ სვანებისა თხ ქედი როგორც გითხარით გარდა ამისა ტუაფსეს მახლობლად არის ქედი რომელსაც ადიღები გუჯერიუს უწოდებენ სვანუ ეს ტერმინიც არ იხსნება ადიღურად მაგრამ იხსნება ქართულად გვიჯრა სვანურად ნიშნავს წაბს გუჯერიუ გაიგება როგორც წაბლიანი გელენჯიკის მახლობლად არის ქედი რომელსაც კოცეხურს უწოდებენ ესეც არ იხსნება ადიღურად
სახელწოდება სვანურად იხსნება როგორც მწვერვალიანი, სხვათაშორის ამ კოცახურ მსგავსი სიტყვა სვანური კაცხრაც სვეტს და მწვერვალს ნიშნავს კაცხ. ასეთი. Კიდევ არის იმ სონჩ ქედი რო ვახსენეთ, იქ არის ადგილი, რომელსაც ქვია სონჩ. Მერეტუკოვი ახსნის გარეშე ტოვებს ამ ადგილის სახელწოდებას, მაგრამ იხსნება ეს ადგილის სახელწოდება ისევ და ისევ ქართულად, როგორც სვანებისა. Მაგრამ ადირების ისტორიულ მეხსიერებას არ შემოუნახავს, თუ რა არის იმ ქედზე სვანებისა. Ეს ციხე არის, დასახლებული პუნქტი იყო, ნასახლარი თუ სხვა რა. Ai toponimები, რომლებზეც შეიძლება ითქვას, რომ სულაც არ არის, ეს მე რო ჩამოთვალეს 3-4 ტოპონიმი, ამის გარდა რომ არ არის, ამის თქმა არ მინდა. Ასეთი გეოგრაფიული სახელწოდებები არა მარტო შავ ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე, არამედ ქედს იქითაც, ადიღების განსახლების ტერიტორიაზე საკმაოდ მრავლად არის. საკმაოდ მრავლად არის. Მათ შორის მდინარე ქურჯიფსის სახელწოდება, მდინარე ქურჯიფს პირდაპირ მიანიშნებს ქართველებისა. იგივე იმ მერეტუკოვს აქვს ასეთი რაღაცა ნათქვამი, რომ რატო ქვია ქურჯიფს ამ მდინარე, იმიტომ რომ საქართველოდან მოედინებაო, არაფერი საქართველოდან არ მოედინება, ეს კავკასიონის ქედზგაღმა არის და მდინარე ყუბანის შენაკადია. იგივე მდინარე ბელაია, რომელიც თითქოს და რუსული სახელწოდებაა. მისი ძველი სახელწოდება ბელა და შემდეგ იქნა გადაკეთებული და შორს წავიყვანს ახლა ამ გეოგრაფიული სახელწოდებების შესახებ საუბარი. მაგრამ ერთი რაღაცა მინდა აქ თქვა. ჩვენ ვახსენეთ დასახლებული პუნქტი ძველი ლაზიკა, იგივე ნიკოპსისი, იგივე ნიკოპსია და აღნიშნეთ ის, რომ შუა საუკუნეებში აქ გადიოდა საქართველოს უკიდურესი ჩრდილო-დასავლეთის საზღვარი. ქართულ საისტორიო წყაროებში საქართველოს უკიდურეს ჩრდილო-დასავლეთის საზღვრად ეს პუნქტი იხსენება ბაგრატ მესამის მეფობისას, ბაგრატ მესამის მეფობისას პირველად მე-11 საუკუნის დასაწყისში. შემდეგ უკვე ყველასათვის კარგად არის ცნობილი ასეთი ფორმულა მე-12 საუკუნეში დავით აღმაშენებლის დროინდელი ნიკოპსიიდან დარუბანდამდე გადაჭიმული იყო საქართველოს სახელმწიფო საზღვრები. მაგრამ კიდევ ერთი ასეთი გარემოება ძალიან საინტერესო მე-10 საუკუნის ფაქტი. გიორგი მეორე აფხაზთა მეფე. აფხაზთა სამეფო არსებობს ჯერ კიდევ მერვე მე-10 საუკუნეებისა და გიორგი მეორემ შეპყრობილი კახელი დიდებული ხახვააშისძე წარსა პყრობილი ჯიქეთს. ჯიქეთი მისი სამეფო შემადგენლობაში შედიოდა და შეპყრობილი კახეთის დიდებული წარსა პყრობილი ჯიქეთს. კიდევ ერთი ასეთი გარემოება ამ შემთხვევაში უკვე ნიკოპსიის ლოკალიზაციასთან დაკავშირებით და ის, რომ საქართველოს სახელმწიფო საზღვრებში შემოდიოდა ეს დასახლებული პუნქტი. ამის შესახებ ძალიან კარგად მეტყველებს ცნობილი ქართველი მოღვაწის გიორგი მთაწმინდელის ბიოგრაფიიდან ერთი ფაქტი. მე-11 საუკუნის შუა ხანებში ანტიოქიის პატრიარქთან პაექრობისას რამდენად ეკუთვნოდა საქართველოს ეკლესიას ავტოკეფალია. გიორგი მთაწმინდელს ასეთი არგუმენტი მოყავს, რომ საქართველო განათლებული არის და ქართველები განანათლა ქრისტეს ერთ-ერთმა მოციქულმა ანდრია პირველწოდებულმა, ხოლო სიმონს ვიტყო კანანელსა, ქვეყანას აჩვენსა დამარხულარს აფხაზეთს, რომელსაც ნიკოპსი ეწოდების. ესე იგი შუა საუკუნეებში, მე-11 საუკუნეში კონკრეტულად ნიკოპსი იყო დასახლებული პუნქტი აფხაზეთში და ეს მართლაც ასე არის. მერვე საუკუნის მიწურულ შეიქმნა აფხაზთა სამეფო, რომლის შემადგენლობაშიც არსებობდა ჯიქეთი, რომლის შემადგენლობაშიც შედიოდა ჯიქეთი. კონკრეტულად აფხაზთა სამეფო საერისთავოებად იყოფოდა და ერთ-ერთი საერისთავო იყო აფხაზთა და ჯიქთა საერისთავო. ასეთი სახელწოდება ჰქონდა მას, აფხაზთა და ჯიქთა საერისთავო. ესე იგი მერვე საუკუნის მიწურულიდან მაინც ქართულ ეთნოპოლიტიკური სამყაროს კუთვნილება არის ჯიქეთი და
ჯიქები. ამასთანავე საინტერესოა ერთი გარემოება. მეექვსე საუკუნიდან ჯიქებში ქრისტიანობა ვრცელდება და ქრისტიანობა ვრცელდება. ამის შესახებ ცნობა დაცული აქვს პროკოპი კესარიელს, ბიზანტიელი მემატიანე, რომელიც იყო იუსტინიანე პირველის კარის ისტორიკოსი. და ის აღნიშნავს, რომ ჯიქებს ჰყავდათ ეპისკოპოსი, სხვათა შორის ისეგი მეექვსე საუკუნის მეორე ნახევარში უკვე ეპისკოპოსი ჰყავდათ, საეპისკოპოსო კათედრა არის შექმნილი. და რაც მნიშვნელოვანია, ჯიქების ეპისკოპოსი მეექვსე საუკუნეში 543 წელს მონაწილეობას ღებულობდა მეხუთე მსოფლიო საეკლესიო კრებაში, რომელიც კონსტანტინოპოლში გაიმართა. ჯიქებში ქრისტიანობის გავრცელება და მთელ შავიზღვისპირეთში ქრისტიანობის გავრცელება დაკავშირებულია იუსტინიანე პირველის საეკლესიო პოლიტიკასთან, რომ მას სურდა ჩრდილო-აღმოსავლეთი შავიზღვისპირეთი მისი, ანუ ბიზანტიის პოლიტიკური და კულტურული გავლენის სფეროში ყოფილიყო მოქცეული. პოლიტიკური და კულტურული გავლენის სფეროში ყოფილიყო მოქცეული. მეშვიდე მეცხრე საუკუნეების სიები არსებობს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში არსებული საეპისკოპოსოებისა და მათ შორის დასახელებულია ერთი, ეს არის ჯიქეთის ეპარქია, იგივე ნიკოპსიის საეპისკოპოსო. ნიკოპსიის საეპისკოპოსო აქ მოგახსენეთ მეშვიდე-მეცხრე საუკუნეების მეტკი. მეცხრე საუკუნიდან ეს საეპისკოპოსო კათედრა შემდეგ მატრახაში გადადის, ტამანის ნახევარკუნძულზე. მატრახაში გადადის ეს საეპისკოპოსო. რატომ? საქმე ის არის, რომ მერვე საუკუნის მიწურულს იქმნება აფხაზთა სამეფო, მეცხრე საუკუნიდან აფხაზეთის საკათალიკოსო და ბუნებრივია აფხაზეთის საკათალიკოსოში სხვა ეკლესიის ეპარქია არ შეიძლებოდა ყოფილიყო. სხვა ეკლესიის ეპარქია არ შეიძლებოდა ყოფილიყო, ამიტომ ნიკოპსიის ჯიქეთის ეპარქია გადადის მატრახაში. აქ ერთ გარემოებასთან გვაქვს კიდევ საქმე. ნიკოპსიის კუთვნილების შესახებ, სახელმწიფოებრივი კუთვნილების შესახებ ჩვენ აღნიშნეთ, რომ აფხაზთა სამეფოში შედიოდა და შემდეგ საქართველოს სახელმწიფოს შემადგენლობაში, მაგრამ აი ჯიქეთის ეპარქია როგორ გადადის დაუშვათ მატრახაში. საქმე ის არის, რომ როგორც მოგახსენეთ, შუა საუკუნეების ავტორები ხშირად ჯიქეთს უწოდებენ არასაკუთრივ ჯიქეთის ტერიტორიას და არასაკუთრივ ჯიქების განსახლების არეალს. არამედ ჯიქებში სხვადასხვა ტომებიც იგულისხმება და მიღებულია ისტორიოგრაფიაში, რომ არსებობს ერთი ჯიქეთი, რომელიც საქართველოს სახელმწიფო შემადგენლობაშია და მეორე ჯიქეთი ამ საქართველოს საზღვრებს, საქართველოს ფარგლებს გარეთ. და სწორედ ასეთ ვითარებასთან გვაქვს საქმე. ამას კიდევ ერთი გარემოება ადასტურებს. 1323 წელს გენუის აქტებში, გენუის ფაქტორია ჰქონდა ყირიმის ნახევარკუნძულზე და ვაჭრობას ეწეოდა ეს სავაჭრო ფაქტორია შავიზღვისპირეთში. და გენუის აქტებში მოხსენიებული არის, ვერსახტი ჯიქების მეფე, რომელმაც კათოლიკობა მიიღო. და 1429 წელს უკვე ჯიქეთს ჰქონდა კათოლიკური საეპისკოპოსო, ჯიქებს ჰქონდა კათოლიკური საეპისკოპოსო კათედრა. ეს უკვე აი საქართველოს ფარგლებს გარეთ რომ არის ჯიქეთი, აი ეს ჯიქეთია. კიდევ რა ტერმინები გვაქვს საიმისოდ, რომ აღნიშნოთ აი ჯიქეთი, რომელიც საქართველოს სახელმწიფო შემადგენლობაშია და მეორე, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს ფარგლებს გარეთ არის. საქმე ის არის, რომ აი შუა საუკუნეებში არსებობს ასეთი ორი ტერმინი: ალბაძეხა და მაურაძეხა. ძეხა ეს ჯიქების სახელის ვარიანტია, ევროპული ვარიანტი. რაც შეეხება ალბა, თეთრი და მაურა შავი. თეთრი ჯიქეთი და შავი ჯიქეთი. ეს თეთრი ჯიქეთი, ამის ასეთი ახსნა არსებობს, თეთრი ჯიქეთი შედიოდა საქართველოს იმ დროს უკვე დასავლეთ საქართველოს შემადგენლობაში, რომელიც მონღოლთა მფლობელობაში არ შედიოდა, ხოლო მაურაძეხა
ჯიქეთის ის ნაწილი, რომელიც შედიოდა მონღოლთა სამფლობელოს სამფლობელოში, ანუ იმიერ კავკასიის სტეპებში მცხოვრები, ეს ჯიქები, იმიერ კავკასიაში მცხოვრები ჯიქეთი შედიოდა მონღოლების სახელმწიფოს შემადგენლობაში, ოქროს ურდოს შემადგენლობაში. Როგორ განვითარდა ჯიქების ისტორია საქართველოს სახელმწიფოს შემადგენლობაში? Მე ერთი ფაქტი გამომჩა და ის აუცილებლად უნდა აღვნიშნო აქ მართველობის სისტემის შესახებ ჯიქებისა. ბევრი რამ არ არის ცნობილი ანტიკურ ხანასა და შუა საუკუნეებში ჯიქების ცხოვრების და მართველობის სისტემის შესახებ. მეფე დავასახელეთ ჩვენ, მაგრამ სხვათაჟორის ასეთი მეფეები ეთნოპოლიტიკურ ერთეულებს, შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე მოსახლე ეთნოტომობრივ ერთეულებს ჰყავდათ ასეთი ბასილევსის სახელით იხსენიება ბერძნულ-რომაულ მწერლობაში ასეთი მეფეები, მაგრამ რუსული გამოთქმა არსებობს ცარიოკ, ცარკი, ასეთები არის, იგივე აფშილების, იგივე სანიგების, იგივე აბაზგებისა და იგივე ჯიქების მეფეები. რაც შეეხება სტრაბონი, ასახელებს ასეთ ფაქტს, რომ ჯიქებს ჰყავთ მართველი სკეპტუხი. და სკეპტუხიებად იყოფა ქვეყანა. სკეპტუხი რუსულად სკიპტრადიეჟეც ნიშნავს, სკიპტრის ფლობელი. ასეთი შეიძლება ბელადთან გავაიგივოთ ახლა სტრაბონი ძველი წელთაღრიცხვის პირველი, ახალი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნე, ესე იგი ბელადები, ჩვეულებრივ. Ну, значит, шинагани цқоба да асети цнобеби антикури ханис авторезе ჯიქების ან შავზუჩილო აღმოსავლეთ სანაპიროზე მცხოვრები ხალხების შესახებ არაფერი არ აქვს დაცული. ახლა რაც შეეხება თქვით, რომ საქართველოს ცხოვრებაში რა როლს ასრულებდნენ ჯიქები. აფხაზთა სამეფოს დროიდან და შემდეგ უკვე ერთიანი საქართველოს სახელმწიფოს შემადგენლობაში მე-13-მე-15 საუკუნეებში ჯიქები აქტიურად მონაწილეობდნენ ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში, ყველა იმ ლაშქრობაში, სადაც აფხაზები მონაწილეობდნენ, ჯიქებიც მონაწილეობდნენ. მაგრამ მე-14 საუკუნიდან ვითარება გარკვეულწილად იცვლება. მე-14 საუკუნის მიწურულს საქართველოს თავს დაატყდა თემურლენგის შემოსევები, გამანადგურებელი შემოსევები და ამ დროს ჯიქები განუდგნენ საქართველოს სახელმწიფოს. ამის შესახებ ცნობა დაცული არის ხობის ღვთისმშობლის ტაძრის წარწერაში. ეს წარწერა გაკეთებული არის ოდიშის ერისთავისა და საქართველოს სამეფოს მანდატურ დუხუცესის, ვამეღ პირველი დადიანის სახელით. ვამეღ პირველი დადიანი ერისთავი იყო 1384-1396 წლებში. და იქ არის ასეთი რამ აღნიშნული, რომ მან ილაშქრა ჯიქეთში ჯიქების ორგულობისა და ურწმუნოებისათვის. ჯიქების ორგულობისა და ურწმუნოებისათვის. ორგულობა ჩვეულებრივ ქართულ ენაში ღალატის სინონიმია, რაც შეეხება ურწმუნობა. მე-14 საუკუნეში არანაირი ისლამის ან სხვა რელიგიის გავრცელებაზე არ გვაქვს საუბარი. იქ წარმართობის აღორძინება ხდება და ეს გვიანდელი ცნობებით სავსებით აშკარაა. ესე იგი, ვამეღ პირველმა დადიანმა გაილაშქრა ჯიქეთში მათი ურწმუნოებისა და ორგულობისათვის იმ დროს, როდესაც ქვეყანა ჩაბმული იყო თემურლენგის ურდოებთან ბრძოლაში. ეს ლაშქრობა თავს იდო ვამეღ პირველმა დადიანმა, რომელსაც ასევე ხელეწიფებოდა და ასევე მისი პირდაპირი მოვალეობა იყო საქართველოს სახელმწიფო საზღვრების დაცვა, რადგან ის იყო მანდატურ თუხუცესის სახელოს ფლობდა. და ამ წარწერაში აღნიშნულია ასეთი რაღაცა, რომ წავიდა, გაიმარჯვა, ჯიქების მთავართაგან მიუვალი ადგილებიც კი მოარბია. ისინი, ვინც მის წინაშე მორჩილებით გამოცხადდა, მათ შეუნდო, ხოლო ვინც არ გამოცხადდა მორჩილებით, ისინი დაარბია და ჯიქები კვლავ შემოუმტკიცა საქართველოს და გამარჯვებული დაბრუნდა ოდიში.
Sul male uque ასეთ ვითარებასთან გვაქვს საქმე. Წარმართობის აღორძინების შესახებ ჯიქებში სრულიად ნათელი ფაქტები გვაქვს და რასთან არის ეს დაკავშირებული. Საქმე ის არის, რომ მე-14, მე-15 საუკუნეებში ადგილი აქვს ჩრდილო-დასავლეთიდან ადიღური ტომების ექსპანსიას შავიზღვისპირეთში. ისინი ჩრდილო-დასავლეთიდან აწვევიან, ასე ვთქვათ, ჯიქებს, რომლებიც სამხრეთ-აღმოსავლეთისაკენ მოიწევენ. Თუ ანტიკური ხანის ავტორები ჯიქეთის ჩრდილო-დასავლეთ საზღვრად, მაგალითად ფლავიუს არიანე, დინარე აქეუნტას თვლის, დინარე აქეუნტას, ეს არის დღევანდელი შახე, სოჩასთან, უკვე ადიღების ექსპანსიის შედეგად ისინი სამხრეთით მოიწევენ და მათი საზღვარი მზიმთასთან, დინარე მზიმთასთან გადის. ხოლო სამხრეთ-აღმოსავლეთით ისინი საკუთრივ აფხაზებს აწვევიან და მიმდინარეობს აფხაზეთში ჯიქების ინფილტრაციის პროცესი. Და მათი საზღვარი მე-15 საუკუნის მიწურს უკვე გადის მდინარე ბზიპზე. სხვადასხვაგვარად მდინარე ბზიპზე ჯიქების განსახლებას, მდინარე ბზიპამდე ჯიქების განსახლებას აღნიშნავს იტალიელი მოგზაური იყო ასეთი, რომ იმას შავიზღვისპირეთში იმოგზაურა მე-15 საუკუნეში იტალიელი ჯორჯო ინტერიანო, რომელმაც თავისი წიგნი 1502 წელს გამოაქვეყნა, 1502 წელს. ესე იგი მე-15 საუკუნის მიწურულს, როდესაც მან უკვე იმოგზაურა შავიზღვისპირეთში, ჯიქებს დაპყრობილი ჰქონდა ტერიტორია მდინარე ბზიფამდე. ამ დროიდან, მე-15 საუკუნის მიწურულიდან მე-19 საუკუნის 30-იან წლებამდე, ჯიქების განსახლების ტერიტორიას, როდესაც აღნიშნავთ, სწორედ აი ეს ტერიტორია გვაქვს მხედველობაში. მდინარე ხოსტადან მდინარე ბზიფამდე ტერიტორია. Კიდევ ერთი გარემოება ამ გვიანი შუა საუკუნებისა, მე-15 საუკუნის მიწურულს ვთქვით, რომ ისინი გამოდიან საქართველოს სახელმწიფოს იურისდიქციიდან. მე-15 საუკუნის მიწურულს სავარაუდოდ იკარგება ნიკოფსიაც. საქმე ის არის, რომ ბოლოს ნიკოფსია საქართველოს სახელმწიფოს შემადგენლობაში იხსენიება მე-14 საუკუნის მეორე ნახევარში, როდესაც ტახტზე ადის გიორგი ბრწყინვალეშვილი დავით მე-9. და ამასთან დაკავშირებით ქართლის ცხოვრებაში აღნიშნულია, რომ მეფობის მოსალოცად მასთან ჩამოვიდნენ ნიკოფსიიდან. ამის შემდეგ ნიკოფსია ქართულ საისტორიო წყაროებში უკვე აღარ ჩანს. მე-15 საუკუნის მიწურულს საქართველოს სახელმწიფო დაიშალა, სამეფო სამთავროება, და ეს სამეფო სამთავროები ერთმანეთთან შუღლში და ერთმანეთთან წინააღმდეგობები ჰქონდათ და აქედან გამომდინარე მიჩნეულია ლოგიკურად უბრალოდ, რომ საქართველოს სახელმწიფოს უკვე არ შეეძლო, ან დაშლილ სახელმწიფოს ასე შორს თავისი იურისდიქცია გაევრცელებინა და ნიკოფსიაზე ან ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე ზოგადად ასე ვთქვათ. Და რისი თქმა მინდა, მე-16 საუკუნეში, 30-იან წლებში, 1539 წელს ოდიშის ერისთავმა და გურიის ერისთავმა, ოდიშის ერისთავი მამია მესამე დადიანი და გურიის ერისთავი მამია პირველი გურიელი, იმერეთის მეფის ბაგრატ მესამის მხარდაჭერით და მისი განკარგულებით ლაშქრობას აწყობენ ჯიქეთში 1539 წელი. და ეს ლაშქრობა ხდება ზღვით. რატომ ხმელეთით არა? იმიტომ, რომ ხმელეთი საკმაოდ რთული იყო რელიეფის გამო და ეს გაუვალი ვიწრო გზა შავი ზღვის სანაპიროზე. აქედან გამომდინარე ზღვით გაილაშქრეს მათ ჯიქეთში. მაგრამ კიდევ ერთი გარემოება არის საინტერესო. რატომ გაილაშქრეს? იმიტომ, რომ ისინი ეკირთებოდნენ გურიასა და ოდიშს,
იკირთებოდნენ, ესე იგი იჭრებოდნენ, აოხრებდნენ სანაპირო ზოლს, მიხავდათ ტყვეები, რომელსაც შემდეგ გამოსასყიდის მიღების მიზნით ყიდიდნენ. ამისათვის ილაშქრეს. მაგრამ საქმე ის არის, რომ ჯიქები თავს ესმოდნენ საქართველოს შავი ზღვის სანაპიროს სწორედ ნავებით. ნავები, რომელიც 25-30-40 კაცსაც იტევდა. მათი ზოგადი სახელი ქართულ საისტორიო მწერლობაში არის ნავი. ასეთი. და ლაშქრობა მიზნად ისახავდა, იანვარში მოხდა ეს ლაშქრობა და იანვარი ეს ისეთი დრო არის, როდესაც ზღვაზე ნაოსნობა წდება, საერთოდ იმიტომ, რომ ზღვაზე ქარბუქია, ცუდი ამინდია და ასე, მაგრამ საგანგებოდ იქნა ეს დრო შერჩეული, იმიტომ, რომ ჩიკებს თავიანთი ნავები ჩვეულებრივ არა სანაოსნო ამინდში, ამოქონდათ ნაპირზე და გადააბრუნებდნენ ჩვეულებრივ, რო არ გაფუჭებულიყო ნავები მზის ხილებს, რო არ გაეფუჭებინა და ჩრდილში, ხეების ჩრდილში მალავდნენ. და ამ ოდიშისა და გურიის ერისთავის ლაშქრობა მიმართული იყო იქიკენ, რომ აი ეს ნავები, რომლითაც ისინი ლაშქრობენ, გაენადგურებინათ, ადგილზე გაენადგურებინათ. მაგრამ ესე აღმოჩნდა, რომ ხალატის შედეგად ქართველთა ლაშქარი დამარცხდა. მამია დადიანი ბრძოლაში მოკლეს, მამია გურიელი, მისი ძმები, ლაშქარი ტყვედ ჩაიგდეს ჯიქებმა, შემდეგ აფხაზთა კათალიკოსი იქ ჩავიდა და ფასით გამოისყიდა ისინი. ამის შემდეგ ძალიან ბევრი ცნობები არის ქართლის ცხოვრებაში და ქართულ საისტორიო წყაროებში დაცული ჯიქების შავი ზღვის პირეთში ლაშქრობის საქართველოს შავი ზღვის სანაპიროზე ლაშქრობისა და ოდიშისა და გურიის სანაპირო სოფლების აკლების, აქედან ტყვეების გატაცების შესახებ. ეს გრძელდება მე-16, მე-17, მე-18 საუკუნეების განმავლობაში. მე-17 საუკუნიდან ვთქვით, რომ უფრო მეტი ცნობები არსებობს ჯიქების შესახებოდა. მაგალითად, კათოლიკე მისიონერები, არქანჯელო ლამბერტი იქნება, ეს ჯოვანი ჯულიანო და ლუკა და სხვები და სხვები ბევრს წერენ იმის შესახებ და სწორედ ისინი აღნიშნავენ, რომ ჯიქები წარმართები არიან მე-17 საუკუნეში. შემდეგ უკვე მე-18, მე-19 საუკუნეში აი ჩნდება ცნობები მათი თემობრივი დაყოფის შესახებ. და მე-18, მე-19 საუკუნეში თითქმის ერთნაირ ვითარებასთან გვაქვს საქმე. უბრალოდ არ იცვლება ვითარება, აი ბზიფიდან მდინარე ხოსტანდე ტერიტორიაზე სანაპირო ზოლში ცხოვრობენ ჯიქების სანაპირო თემები. ეს სანაპირო თემები არის ცან, გეჩ და არედ, რომელთაც სათავეში უდგათ თავადები: არედბა, გეჩბა, ცანბა. რაც შეეხება ჯიქების მთის თემები, მდინარეების მზიმთას, ხაშუფსეს და ფსოუსსა და ბზიფის ზემოწელის ტერიტორიაზე იყვნენ განსახლებული. ესენი იყვნენ ბზიფის ზემოწელში ფსხუ, მზიმთას შუა და ზემოწელში აღჭიფსი და აღჭიფსი, წვიჯა და აიბგა. აი ეს თემები იყო ჯიქების მთის თემები. რაც შეეხება მართლობის სისტემას, მე-19 საუკუნიდან გვაქვს გარკვეული ცნობები იმის შესახებ, რომ ჯიქეთი დაყოფილი იყო სოფლებად და ამ სოფლებს მამასახლისები ედგა სათავეში და ეს სოფლები ემორჩილებოდა ამ თემის წინამძღოლს. თემის წინამძღოლები, როგორც ვთქვით, ახსენეთ, ეკუთვნოდნენ თავადურ საგვარეულობს: გეჩბა, არედბა, ცანბა. მაგალითად, რეშიდ გეჩი იყო ასეთი ცნობილი თავადი და წინამძღოლი ჯიქებისა, რომელსაც 70-მდე სოფელი ეკუთვნოდა. 70-მდე სოფელი ეკუთვნოდა. სოფლებს, როგორც ვთქვით, მამასახლისები ედგნენ სათავეში. სხვა არაფერი ამ მართლობის სისტემის შესახებ. ასე მოვედით მე-19 საუკუნემდე. მე-19 საუკუნეში რუსეთის ხელისუფლება ცდილობდა შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე გაბატონებას. როდესაც აფხაზეთი რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შევიდა 1810 წელს, ამის შემდეგ
რუსეთის ხელისუფლება ცდილობდა ბუნებრივია თავისი მმართველობა გაევრცელებინა აფხაზეთის მოსაზღვრე ტერიტორიაზე. ერთი საინტერესო გარემოება არის 1810 წელთან დაკავშირებით, როდესაც აფხაზეთის მთავარი რუსეთის ქვეშევდომობაში შევიდა გიორგი შარვაშიძე, საპარბე გიორგი შარვაშიძე. Am dros, ძალიან დიდი როლი შეასრულა გიორგი შარვაშიძის რუსეთის ქვეშევდომობაში შესვლაში სამეგრელოს სამთავროს სახლმა. Სამეგრელოს სამთავროს სახლი ასევე აქტიურობს იმაში, რომ ჯიქებით შევიდნენ რუსეთის მფარველობაში და დასახელებულია ჯიქების თავადი, ასეთი კნიაზ ორივე შეესაბამი თავარი და თავადი ლევან ცანუბაია. საფიქრებელია, რომ ეს არის ცანბა, მაგრამ გვარის დაბოლოება ალბათ მეგრულია ამ შემთხვევაში. მაგრამ სახელი არის აქ ძალიან საინტერესო, ლევანი მე-19 საუკუნეში. და ერთი გარემოება კიდევ, მე-19 საუკუნის 30-იან წლებში იხსენიება ჯიქების ერთ-ერთი წინამძღოლი ზურაბ ხამიში. ზურაბ ხამიში ეს მდინარე არის და იქვე არის პატარა თემი ჯიქებისა. მაგრამ საინტერესოა თვით სახელი ზურაბი. არ ვიცი უბრალოდ რა ვიფიქრო ამ შემთხვევაში. ქართული სინამდვილისათვის დამახასიათებელი სახელები ზურაბი, ლევანი, ასეთი. სხვადასხვა ეს ზურაბი და ლევანიც რუსულ წყაროებში არიან დაფიქსირებული, კავკასიის არქეოგრაფიული კომისიის აქტებში, ესე რუსულ დოკუმენტებში არიან. შეიძლება ლევან ცანუბაიასთან დაკავშირებით სამეგრელოს სამთავროს სახლიდან მიეწოდეს ინფორმაცია, მაგრამ ეს ზურაბ ხამიში ეს დაკავებული ყავდათ უბიხებს, რომ იმიტომ დააკავეს, რომ ზურაბ ხამიში ცდილობდა რუსებთან საერთო ენის გამონახვას. ჯიქების ერთი ნაწილი თავდადებით იბრძოდა რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე უბიხებთან, შაფსუღებთან, ნათხვაჯებთან ერთად. მაგრამ ჯიქების ერთი ნაწილი ფიქრობდა, რომ სასურველია რუსების გამოყენება მშვიდობიანი მიზნები და მშვიდობიანი ურთიერთობის დამყარება მათთან. აი მე ნაწილის წარმომადგენელია ზურაბ ხამიში, რომელიც უბიხებმა დააკავეს. და მე-19 საუკუნის 30-იან წლებში რუსებმა დაიკავეს შავი ზღვის სანაპირო პუნქტები აფხაზეთის, ჯერ კიდევ აფხაზეთის. ეს პუნქტები არის გაგრა, ბიჭვინთა და ლიხნთან ახლოს სოფელი, საკმაოდ ცნობილი სოფელი ბამბორა. ბამბორას რო უწოდებენ, მისი ნამდვილი სახელი არის ბამბორა, ძველი სახელი ბამბორა, და იქ ციხეები აღმართეს. ახლა თქვით, გაგრა დაიკავეს მეთქი. როგორც თქვით, მდინარე ბზიფამდე ტერიტორია მიტაცებული ჰქონდათ ჯიქებს და ამ ისტორიული აფხაზეთის ტერიტორიაზე იყო სწორედ გაგრა. ისტორიული აფხაზეთის ტერიტორიაზე უკვე ჯიქებს ეკუთვნოდათ ეს ტერიტორია გაგრა და რუსებმა დესანტით დაიკავეს ეს ტერიტორია და გარნიზონი განალაგეს, გაგრის ციხე ააგეს და გარნიზონი განალაგეს. მაგრამ საქმე ის არის, რომ ჯიქები არ ურიგდებოდნენ ამ ფაქტს და გაგრის ციხესიმაგრის გარშემო თებზე იყვნენ განლაგებული და ტყვიას უშენდნენ გარნიზონს, როგორც კი ციხიდან გარეთ გამოვიდროდნენ. არადა გარეთ გამოსვლა უწევდათ წყლისა და შეშისათვის და სხვა სურსათისათვის მოსამარაგებლად ამ გარნიზონს. და მაშინდელ ლიტერატურაში, მე-19 საუკუნის ლიტერატურაში ძალიან კარგად არის ასე გაგრა აღწერილი, რომ მას ცხელ ციმბირს უწოდებდნენ იმ ციმბირისაგან განსხვავებით და გაგრის გარნიზონში განწესება სიკვდილის ტოლფასი იყო. შემდეგ რუსებმა ამ 30-იან წლებში გააგრძელეს ასე შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე ციხესიმაგრების აგება, დაკავება ტერიტორიის და იქ ციხესიმაგრების აგება. და როგორც ვთქვით, ჯიქები ამას ნედგარ წინააღმდეგობას
უწევდნენ. ასე გრძელდება 60-იან წლებამდე, როდესაც რუსეთი უკვე ჩრდილო-დასავლეთიდან ჯარით გადმოვიდა აქტიურად ჩეჩნეთზე, როდესაც ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასია დაიმორჩილა და რჩებოდა დაუპყრობელი ჩრდილო-დასავლეთი კავკასია. 1863 წელს რუსეთის ჯარის ნაწილები იწყებენ ქედის გადმოლახვას, კავკასიონის ქედის გადმოლახვას და შეტევა შავი ზღვის სამხრეთ-აღმოსავლეთ სანაპიროზე. 1863 წლის აპრილში რუსეთის სარდლობამ ულტიმატუმი წაუყენა ჯიქებისა და უბიხების წარმომადგენლებს, რომ მათ ეძლეოდათ დრო, ან გადასახლებულიყვნენ ოსმალეთში, ან გადასახლებულიყვნენ ყუბანისპირა ველზე. მათი განსახლების ტერიტორია განსაზღვრული იყო რუსების დასასახლებლად. უბიხებმა არ მიიღეს ეს წინადადება და ერთიანად გადასახლდნენ ოსმალეთში. რაც შეეხება ჯიქები, ბრძოლას განაგრძობდნენ. ჯიქებმაც არ მიიღეს თავის მხრივ ეს წინადადება და ისინი ბრძოლას განაგრძობდნენ უკანასკნელი სისხლის წვეთამდე. და კავკასიის ომის დასასრულად 1864 წლის მაისში ითვლება სწორედ ჯიქების მთის თემების დამორჩილება, აიბგასა და აღჭიფსის დამორჩილება მაისში. და სწორედ ამ ჯიქების თემის ცენტრში, აღჭიფსში, რომელსაც დღეს კრასნაია პოლიანა ქვია, კბა დაერქვა მაშინ, გამოცხადდა რუსეთ-კავკასიის ომი დამთავრებულად 1864 წლის 21 მაისს. იქ რუსების ჯარის 4 კოლონა სხვადასხვა მხრიდან შევიდა და ასე 1864 წელი. მაგრამ ჯიქების სხვა თემები რუსებმა აიძულეს სანაპირო ზოლში, რომლებიც ცხოვრობდნენ, აიძულეს გადასახლებულიყვნენ ოსმალეთში. ასე გადასახლდა სანაპირო ზოლიდან 20,000 ჯიქი ოსმალეთში. ასევე ჯიქების მთის თემები, აღჭიფსელები, აიბგელები, წვიბჟელები გადასახლდნენ, ასევე იძულებული გახდნენ გადასახლებულიყვნენ ოსმალეთში. და ომის დამთავრების შემდეგ ივლისში რუსეთის ჯარის ნაწილები შეიჭრნენ ფსხუში. ფსხუ დაიკავეს, ბრძოლით მოხდა ფსხუს დაკავებაც. ფსხუელების ერთი ნაწილი, 800 რაღაცა ოჯახი, გადასახლდა ჩრდილოეთ კავკასიაში, მდინარე კუმას ხეობაში, ხოლო მათი დიდი ნაწილი, 3000-ზე მეტი ფსხუელი, იძულებული გახდა ოსმალეთში გადასახლებულიყო. ამის შედეგად 1864 წლის ზაფხულში შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთის სანაპირო სრულიად გაიწმინდა ჯიქებისაგან. და ერთი გარემოება არის ამასთან დაკავშირებით საინტერესო, რომ ჯიქები გადასახლდნენ ოსმალეთში, მაშინდელ ოსმალეთის იმპერიაში, და იქ შეერწყნენ მონათესავე ეთნიკურ ჯგუფებს, აფხაზებს და ჩერქეზებს. მაგრამ ჯიქების ერთი ნაწილი დამკვიდრდა, მცირე ნაწილი უბრალოდ დამკვიდრდა საქართველოს შავი ზღვის სანაპიროზე, ბათუმსა და მის შემოგარენში 60-იან წლებში. და ჯიქების შთამომავლები დღესაც იქ ცხოვრობენ, ოღონდ თავიანთი თავის იდენტიფიკაციას ისინი აფხაზებად ახდენენ. და აქ კიდევ ერთი გარემოება არის საინტერესო, ენის საკითხი, რა ენაზე მეტყველებდნენ ჯიქები. ჯიქების ენის შესახებ შუა საუკუნეებისა და ადრინდელი ანტიკური ხანის ცნობები, არანაირი ცნობა არ არსებობს. მე-17 საუკუნეში ევლია ჩელები იყო თურქი მოგზაური, რომელმაც შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე იმოგზაურა და მას აქვს დაფიქსირებული პირველად ჯიქების ენის მასალა. Ну, რომლიდანაც ირკვევა, რომ ჯიქების ენა აფხაზთა ენის მონათესავე ენაა. მე-19 საუკუნის მოღვაწეები, რომლებიც კარგად იცნობდნენ ჯიქებს, მაგალითად გრიგორი ფილიპსონი, რუსეთის არმიის გენერალი, რომელიც ბრძოლას აწარმოებდა შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროს დასაპყრობად, აღნიშნავს, რომ ჯიქები ლაპარაკობდნენ წმინდა აფხაზურ ენაზე. ბარონ ტორნაუს ცნობით, ეს ბარონი ტორნაუ, ფიოდორ ფიოდოროვიჩ ტორნაუ იყო რუსეთის არმიის ოფიცერი, რომელმაც 1800
25-26 წლებში დაზვერვითი მოგზაურობა მოაწყო შავიზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროს მთებში. ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროს მთებში და მნიშვნელოვანი მასალა შეაგროვა ჯიხების და არამარტო ჯიხების შესახებ. და ისიც წერს, მეტყველებენ იმავე ენაზე, რა ენაზეც მეტყველებენ აფხაზები. მაგრამ მეცნიერები დღეს უკვე ან მეოცე საუკუნეში განასხვავებენ ყოველ შემთხვევაში ჯიქების ენასა და აფხაზების ენას და მათ შორის დიალექტურ განსხვავებას ამჩნევენ. და მიჩნეულია, რომ ჯიქების ენა და აფხაზების ენა არის ერთი ენის დიალექტები. ამდენად მათი შერწყმა აფხაზებთან თურქეთის ტერიტორიაზე იქნებოდა ეს თუ საქართველოს ტერიტორიაზე, ბათუმის შემოგარენზე მაქვს საუბარი, ბათუმსა და მის შემოგარენზე, სულაც არ იქნებოდა რთული. სამწუხაროდ, მე-19 საუკუნეში განვითარებული მოვლენების შედეგად ჯიქების ეთნოსი ისტორიის არენიდან გაქრა. აი ეს ხალხი, ვინც ცხოვრობს ახლა აჭარაში, ესე იგი, რომელ ტომს მიეკუთვნება, თუ არის ამის თაობაზე ცნობა? ამის თაობაზე ცნობა არ არის, უბრალოდ გვარების მიხედვით შეგვიძლია ვიმსჯელოთ. იქ არის გეჩბებიც არიან, წვიჯბებიც არიან. ტომებს ვერ ვიტყოდი უბრალოდ ჯიქების, არამედ ეს არის ჯიქების თემები. ამ ჯიქების გეჩბების თემის წარმომადგენლებიც არიან, წვიჯბების თემის წარმომადგენლები არიან. ანუ სანაპირო ზოლზე რომლებიც ცხოვრობდნენ, დიახ. სანაპირო ზოლში რომლებიც ცხოვრობდნენ და ცანები, ხო მგონი? დიახ. და ბატონო ალექსანდრე, ერთს ვიტყოდი უბრალოდ, ძალიან ძნელია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ამაზე მსჯელობა, მაგრამ დასავლეთ საქართველოსთანაც შეიძლება რაღაცა ისეთი კავშირები ჰქონდეთ ჯიქებს. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირში მაგალითად ისტორიული მეცნიერება მეტნაკლებად კარგად იყო, ან ენათმეცნიერება კარგად იყო განვითარებული, არ ვიცი, სამწუხარო და ამ მიმართულებით საგანგებო კვლევა არ ყოფილა ჩატარებული. მაგალითად, სულ უბრალო ფაქტს მოგახსენებ, დასავლეთ საქართველოში არის ასეთი გვარები, რომლებიც თითქოს ამჟღავნებენ კავშირს ამ სამყაროსთან. მაგალითად, გადმოცემები აქვთ ფაღავებს, რომ ისინი წარმოშობით არიან ჩერქეზეთიდან. ამ ფაღავას გარკვეულწილად უკავშირებენ ბაღას თემს. მაგალითად, ცანავები, გვარია ასეთი, ცანბა, ცანავა, რაღაც იმას იწვევს, კითხვებს და მსგავსება ნათელია მათ შორის. კიდევ ერთი ასეთი, არდბა ვახსენე, მე აქ ფეოდალური საგვარეულო ჯიქებისა. მაგალითად, მე-19 საუკუნეში პრესაში იხსენება, მე-19 საუკუნის პრესაში აჰმედ არდბა, იგივე აჰმედ არდია. არდია გვარია სამეგრელოში ასეთი, რომელიც მხოლოდ ზუგდიდსა და მის შემოგარენში გვხვდება. არდია გვარი და რა ვიცი, ამ მიმართულებით შეიძლება ან ზეპირი ისტორიების შეგროვება, ან სხვა, იგივე ამ ბათუმსა და მის შემოგარენში მცხოვრებ აფხაზებში. აი კიდე რა მაინტერესებს, წინა პოლიტიკური გეოგრაფიის თვალსაზრისით, ხო, ფაქტობრივად ახლა ჩვენ რომ ვიმსჯელოთ, ახლა თქვენ დაასახელეთ ისტორიული რამდენიმე მოვლენა, სადაც ახლა ჯიქებთან ერთად ჯიქების წინააღმდეგ ბრძოლები იყო, ჯიქები იბრძოდნენ ჩვენთან ერთად ფაქტობრივად არაბების შემოსევის დროს, ესე იგი, ხო, მერვე საუკუნეში და ასე. აი ახლა რა მაინტერესებს, აფხაზეთის ისტორიაზე რომ ვსაუბრობთ ჩვენ, ხო, აი ეს მხარე, ხო, საერთოდ დიკოპსიის მიმართულება, ხო, არ მოიხსენიება როგორც დასავლეთ აფხაზეთის უშუალოდ ტერიტორია? გეტყვით, აგერ მე-18 საუკუნის მოგზაური და მეცნიერი იყო ასეთი იოჰან ანტონ გიულდენშტეტი, პეტერბურგის მეცნიერებათა აკადემიის წევრი, რომელმაც 1761-72 წლებში საქართველოშიც იმოგზაურა, თავისი მეცნიერული ინტერესიც ჰქონდა და მოგზაურები ხშირად რაღაც დაკვეთასაც ასრულებდნენ და არც გიულდენშტეტი იყო ამ მხრივ გამონაკლისი. და გიულდენშტეტი ამ შავი ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროს
ძალიანად მოიხსენიებს აფხაზეთად მოიხსენიებს და წერს ასეთ რაღაცას. აფხაზეთი იყოფა სამ ნაწილად. ჩრდილო-დასავლეთი აფხაზეთი, რომელშიც ნათხვაჯები, შაფსუღები და უბიხების განსახლების ტერიტორია შედიოდა. ჩრდილო-აღმოსავლეთი აფხაზეთი, ეს არის საკუთრივ ჯიქების განსახლების ტერიტორია, ანუ მცირე აფხაზეთიო, ის წერს და ეს ტერმინი ხშირი არის 19 საუკუნეში, მცირე აფხაზეთი ჯიქეთის აღსანიშნავად და საკუთრივ აფხაზეთი. Ai sam imaz gamoqobs abkhazetis shemadgenel natsels abkhazets tlianad abkhazets akhsenebs is da iqopa ganiqopebao chdilo dasavleti chdilo aghmosavleti jiketi chdilo aghmosavleti abkhazeti jiketi da sakutri abkhazeti anu aghmosavleti abkhazeti da kidev mez getqvit batun aleksandre me drois imaz simtsire maferkhevda tore esegi იყო ასეთი მოგზაური მეთქი თურქი მოგზაური ევლია ჩელები რომელიც თელამ შავიზღვისპირეთის ტერიტორიას აბაზა სახელით იხსენიებს აბაზა დღეს აფხაზეთის აბაზას ისხმარობს აფხაზეთის შესაბამისად და ამ აფხაზეთში ათასებს ის როგორც საკუთრივ აფხაზებს რომელსაც საკუთრივ აფხაზეთს და გარდა ამისა ჯიქების თემებით დასახლებულ აფხაზე ჯიქების თემების განსახლების არეალსაც მაგალითად ჩანდები სახელით აქვს მას მოხსენებული ცანდები იგივე ცანები გეჩბები სათავსები ხო ჩანდები დიახ ჩანდები თურქული ენის შესაბამისად გადმოსცემს ამ ეთნიკურ ტერმინებს ეთნოტომობრივი ერთეულების სახელწოდებებს და მთელი აი შავი ზღვის ჩრდილო აღმოსავლეთის სანაპირო აფხაზეთის ჩათვლით და ყუბანამდე ტერიტორიაზე მისთვის არის აბაზა ანუ აფხაზეთი. აი ეს ორი მაგალითიც საკმარისია, მაგრამ უფრო მეტის დასახელება შეიძლება მე-19 საუკუნეში მაგალითად ჯიქეც მალაია აფხაზია ასეთი ტერმინი იყო მე-19 საუკუნეში და ამით აღინიშნებოდა ჯიქეთის ტერიტორია.